თქვენ იმყოფებით სიუს სამზარეულოში და დღეს უნდა გავიხსენოთ ბავშვობა და მოვამზადოთ მარმელადი, რომელიც დარწმუნებული ვარ, რომ ყველას ძალიან უყვარს. მე დღეს დავამზადებ ლიმონით და ფორთოხლით. ოთხი დიდი ლიმონი დავჭრათ და მისგან უნდა გავაკეთოთ ფრეში. ასევე უნდა ავიღოთ ფორთოხალი, დაახლოებით 8 ცალი და მისგანაც ასევე უნდა მოვამზადოთ ფრეში. შემდეგი ეტაპი არის, რომ ავიღებთ ჩვენ ქვაბს, რომელსაც დავდგამთ გასქურაზე, 200 მილილიტრი წყალი დაგვჭირდება, ჩვენს მიერ უკვე მომზადებული ფრეში და დაახლოებით 7-8 კოვზი შაქარი, გააჩნია თქვენ როგორი სიტკბო გიყვართ, მაგის მიხედვით დააბალანსებთ გემოებს. ოდნავ რომ წამოდუღდება, ჩვენს მიერ უკვე მომზადებულ ჟელატინს ჩავასხამთ. და რომ წამოდუღდება, გადმოვდგამთ და გადავიტანთ ფორმაში. ოდნავ გავაგრილებთ და შემდეგ უკვე შევდგამთ მაცივარში მთელი ღამით. კონსისტენცია ასეთი გამოდის, დავჭრით სასურველ ნაჭრებად და ამოვავლებთ შაქარში. გემრიელად მიირთვით.